ど。Ეს არის ჩვენ ის კარავი, რომელიც შარშანდელი იანვრიდან იცავს ვაკის პარკს და კიდე ზამთარო მოახლოვდა. გადავწყვეტეთ, რომ ახლა ჯერია, რომ შეპირებები შეასრულონ და არ ვიცი, უნდა ნარმანიაიშდეს, უნდა ვინც რა არჩენ, მერიამ გადაწყვეტოს, როგორ უდარაჯოს ქალაქს და როგორ დაიცვას ქალაქს. ველოდეთ საკმაო ხანი, 3 თვე თუ რაღაცა, არაფერი არ შეცვლილა, ის კი არა, მეტიც გავიგეთ, რომ შენებელი, ვინც აპირებს იქ ინვესტორი აშენებას სასტუმროზე, ამზადებს პიარ კომპანიას. То рамდენი ლამაზი ხის დარბას აპირებს და რა ლამაზ სასტუმროს აშენებს და პარტიზანები კიდე ვართ რაღაცა ველური ბუნების მოყვარულები და ვაფერხებთ ქალაქის განვითარებას. ამის საპასუხოდ ჩვენ მოვიტანეთ ფოტოები, სადაც ქალაქის განვითარებას ვანახებთ თბილისში, რაც დაემსგავსა ესეთი განვითარების გაგებით და მერია მიხედავს ქალაქს. უკეთესი ქალაქი გახდეს ჩვენთვის. უკეთეს გულის გოფიმაში რომ საცხოვრებლად ჯანსაღი გარემო იყოს, წანე საფარი შენარჩუნდეს და დაუგეგმავად უკანონოდ და ყველანაირი წესების გარეშე შენებლობა გაჩერდეს ქალაქში. ეს მიზანია. რამდენი მასთან დაკავშირებული პრობლემები თბილისში რაც არსებობს? უნევასთან დაკავშირებით. პროტესტებს იმას რომ ჰაერი არ არის ვიზიბილი ქალაქში. სამდენი მანქანები, სამდენი გამონაბოლქვი შეუძლებელი არის ყველა. მეტი გამწონება, მეტი თავისუფლება, მეტი ჯანმრთელობა. I